საქართველოს ხალხთა მსოფლიო კონგრესის თავმჯდომარე ალექსანდრე ებრალიძემ ლეიბორისტულ პარტიას წერილობით მიმართა. დღეს წერილი დათარიღებულია დღევანდელი თარიღით, თუმცა ოფიციალურ საიტზე განცხადება დაიდო ჯერ კიდევ გუშინ. ალექსანდრე ებრალიძე მიმართავს ლეიბორისტული პარტიის თავმჯდომარე შალვა ნათელაშვილს და იდეოლოგიურ მდივანს კახა ზაგანიას და სთხოვს, რომ მათ აიღონ 200 მილიონი ლარი და ამ თანხით მათ მოახდინონ და შეძლონ აიღონ პასუხისმგებლობა, რომ შეძლებენ საპარლამენტო არჩევნებს ნებში გამარჯვებას და ერთადერთი თხოვნა, რაც ალექსანდრე ებრალიძეს აქვს ლეიბორისტული პარტიის მიმართ, ეს არის, რომ ლეიბორისტებმა მოახერხონ საქართველოს პრეზიდენტის დარწმუნება, რომ ალექსანდრე ებრალიძეს მიანიჭოს საქართველოს მოქალაქეობა და მან შეძლოს საქართველოში ჩამოსვლა. ლეიბორისტული პარტია უკვე გამოეხმაურა ალექსანდრე ებრალიძის შეთავაზებას კახა ზაგანიას თქმით, ეს შეთავაზება არის არასერიოზული. ლეიბორისტული პარტია თვლის, რომ კახა ალექსანდრე ებრალიძე არის რუსული ინტერესების გამტარებელი ქართველი ბიზნესმენი და მათი თქმით ის წესები, ის პოლიტიკური თამაშის წესები, რომლითაც თამაშობს ალექსანდრე ებრალიძე ლეიბორისტული პარტიისთვის, არის კატეგორიულად მიუღებელი. დასასარგები არ ამით მარტო ალექსანდრე პარტიის პოლიტიკით ალექსანდრე მინისტრის მოსკოვში აქვთ ცეხები, რომლებიც არიან ცეხავიკები და მათ ცეხებში მზადდება პოლიტიკა, ну სასაცილოა, მეტი რა უნდა ვთქვათ, ამაზე მეტი ეს არის რაღაც შავი იუმორი, რომელსაც ეტყობა მოსკოველი ძელეცები თავიანთ წრეებში, აი ესე ხუმრობენ, ახალი იუმორის, შავი იუმორის ეტყობა ახალი ფორმა. ალექსანდრე ებრალიძის განცხადების შეფასება ვთხოვეთ ერეკლე მეორის საზოგადოების თავმჯდომარეს არჩილ ჭყოიძეს. როგორც საზოგადოებაშია გავრცელებული და არც იმალება ფაქტი, რომ ერეკლე მეორის საზოგადოება საფინანსებს სწორედ ალექსანდრე ებრალიძე, თუმცა ალექსანდრე ებრალიძის განცხადებაზე, ლეიბორისტული პარტიის განცხადებაზე დღეს არჩილ ჭყოიძემ კომენტარი არ გააკეთა. მისი თქმით, ლეიბორისტული პარტიის იდეები, შეფასებები და ალექსანდრე ებრალიძის მოწოდება განცხადება მისთვის არის გაუგებარი და ასევე აღნიშნა, რომ მას არაფერი აკავშირებს არც ალექსანდრე ებრალიძესთან და არც ლეიბორისტულ პარტიასთან. მე არც ეს ქართულ ხალხთა მსოფლიო კონგრესის თავმჯდომარე ვარ და არც ლეიბორისტული პარტიის, და როგორ გაქცეთ, ან რაშუაშია საერთოდ ამენებთან დაკავშირებით, ან ებრალიძის, ან ნათელაშვილის აბსოლუტურად არ მაინტერესებს. სწორედ არჩილ ჭყოიძის დედა ნანა ჭყოიძე ხელმძღვანელობს ალექსანდრე ებრალიძის ქართულ ხალხთა მსოფლიო კონგრესის საქართველოს ფილიალს. დღეს ჩვენ ქალბატო ნანასაც გავესაუბრეთ. მისი თქმით, მან ნახა განცხადება ალექსანდრე ებრალიძის და მისი შეფასებით, ნანა ჭყოიძის შეფასებით, ეს არის ერთგვარად დამოკიდებულება ლეიბორისტების მიმართ და ეს შეთავაზება უბრალოდ არის ცინიკური დამოკიდებულება ალექსანდრე ებრალიძის ლეიბორისტული პარტიის მისამართით. პირდაპირ ეთერში ეკა წივწივაძე საუბრობს.